საქართველოში. გამოვიარეთ კოჯრის ტყე და ვაშლოვანის ტერიტორიაზე, მაგრამ მიწა სადაც ვდგავართ, უკვე არ არის ქართული მიწა. ეს არაბული მიწაა უკვე. და განამარტო ეს ადგილი, გარშემო უშველებელი ტერიტორია, ეს ახლა მოვედით აი მცირე ჯერ ლოკაციაზე რა და იქეთ ახლა უნდა წავიდეთ, ათასობით ჰექტარი უნდა ვნახოთ, რომელიც გასქრისებულია ჩვენი გულმხურვალე და აი ქვეყანაზე გულანთებული ხელისუფლების მიერ ჯერ კიდევ სააკაშვილის დროს იყო ეს ტერიტორია გასხვისებული. მე უბრალოდ იცი რას ვერ ხვდები, აი ერთი ლექსი გამახსენდა ძველი მხედრული ვაჟა-ფშაველას დაწერილი და აი სამი კუბლეტი დასაწყისი შუაში და დასასრული გამახსენდა, უბრალოდ ძალიან ეხება ამ სიტუაციას. აი მიტო გაგვზარდა დედამა, მიტო გვეტყოდნენ ნანასა, ტანზე აბჯარი ავიხსნა, მუდავ ლესავდეთ ძალასა დანასაო. სად არის ესა და მე შემდეგ სამშობლოს არ ვისწავართვევთ, ჩვენსაც ნურც შეგვეშლილება, თორემ ისე დღეს დავაყრით, ტარსაც კი გაეცინებაო. დღეს ისეთ სიტუაციაში ვარ ჩავარდნილი, ისე გვწეწავენ, ისე გვართმევენ, რომ ტარსაც კი გაეცინება ნამდვილად და ბოლოს აი ყველაზე გულმოსაკლავი აი არის ბოლო აი კუბლეტი, როდესაც აი ამასვე ვეტყვით დედებსა, შვილთო მეტყვიან ნანასა, გაზდის კიდე მშობლები ვაშკაცებს ჩვენის დანასაო. სად არის ის ვაშკაცები, რომლებმაც ჩვენი მიწა-წყალი უნდა დაიცვან? რა არის ეს საერთოდ? აი როგორ შეიძლება ამ ჩვენი მშობლიური მიწა-წყლის, რომლის თითოეულ გოჭი ჩვენი გმირი წინაპრების ზღვასისხლია ჩაქცეული და რომლის ვაჭრობა ისეთივე მიუღებელი უნდა იყოს ყველა ჭეშმარიტი ქართველი მამულიშვილის მიერ, როგორც მშობლიური, რა ვიცი, შვილების ჯანმრთელობით, სიცოცხლის, დედის, ცოლის, დის ლეჩაკის პატიოს, ასე როგორ გვიყიდიან ამ მიწებს და აი მთების ფონზე ვარ, ცოტა ნერვიულობ, აი აღარა მაქვს ლამაზი და რაღაცა მოხდენი ლაპარაკის თავი და თუ გამახსენდა აი ზუსტად აი ამ მთების ფონზე მინდა რაფიელ ერისთავის აი ნამდვილად თითქოს დღევანდელ დღეს და ამ სიტუაციას რო ძალიან ესადაგება სამშობლო ხევსურისა წავიკითხო ეს ლექსი რა. სადაც შობილ ვარ, გავზდილ ვარ, დამისროლია ის არის. სად მამა პაპა მეგულვის იმათი გულის ფიცარი, სადაც სიყრმიდვე შობილა ჩემი სამშობლო ის არის. არ გავცვლი სალსა ყტეებსა უკვტავებისა ხეზე და არ გავცვლი მე ჩემ სამშობლოს სხვა ქვეყნის სამოთხედეს და მე მირჩევნია შავი გტე, თოვლიან ყილულიანი. ორბირო ბუდობს, ჩანჩქერად გადმოხქუხს ბროლი წყლიანი, ჯიხვი და არჩვი მეყოფა, ხორცი აქვს მარილიანი. არ გავცვლი სალსა გტეებსა უკვტავებისა ხეზე და არ გავცვლი მე ჩემ სამშობლოს სხვა ქვეყნის სამოთხეზე და ბარად რომ ვიყო ლაღადა სული მთისკენა იხარის, სალიკტი ანდამატივით გულმუდამ იქითკენ იხარის, იქ ვიჯობ შავი სიკვდილი ბარში სიცოცხლეც იხარის, არ გავცვლი სალსა კტეებსა უკვტავებისა ხეზე და არ გავცვლი მე ჩემ სამშობლოს სხვა ქვეყნის სამოთხედე და ბარად რომ მომცა დიდება, სიმდიდრე უთვალავია, სასახლე ოხროს ტახტითა, ჯარი და ზღვაზე ნავია, არა ვინდომო ეგენი, არ მოკვდეს ჩემი თავი, არ გავცვლი სალსა კტეებსა უკვტავებისა ხეზე და არ გავცვლი მე ჩემ სამშობლოს სხვა ქვეყნის სამოთხეზე და სამშობლო დედის ძუძუი არ გაიცვლები სხვაზე და როგორც უფალი სამშობლოც ერთია ქვეყანაზე და არ გავცვლი სალსა კტეებსა უკვტავებისა ხეზე და არ გავცვლი მე ჩემ სამშობლოს სხვა ქვეყნის სამოთხეზე და გაცვალეს ამ გარეწრება ჩვენი სამშობლო. და მე ერთი მინდა ისტორიული ფაქტი მოყვე და აი ძალიან ვთქვა, აი ნებისმიერს ვინც მოусმენს,. ყურადღება მიადავნოს. სამშობლოს სიყვარული ეს მარტო ქართველების პრიორიტეტი არა. სამშობლო ნებისმიერ ერთს უყვარდა და ყველა არ არსებობს მსოფლიოში გამოჩენილი პიროვნება ან ადამიანი, რომელსაც სამშობლოს სიყვარულზე თავისი აზრი არ გამოეხატოს. მას ვიცაც სამშობლო არ უყვარს, მას არავის და არაფრის სიყვარული არ შეუძლიაო. ეს ჯორჯ ბაირონის სიტყვებია. სამშობლო ერთადერთია, რაც აერთიანებს ყველაფერს, რაც ყველასათვის ძვირფასია. ეს უკვე ტულიო ციცერონი. სამშობლოს სიყვარული ცივილიზებული ადამიანის უპირველესი ღირსებაო. ნაპოლეონ ბონაპარტე. რატო არის ებრაელი ერი კიდევ ძლიერი ერი? იმიტომ მათ უყვართ თავისი სამშობლო და მაგათი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მწერალი კლოდ ბერნეს სიტყვებია. სამშობლოს სიყვარულს საფეხურები არ გააჩნია. ვინც ყველაფერს არ აკეთებს მისთვის, ის არაფერს არ აკეთებს. ვინც ყველაფერს მას არ უძღვნის, ის ყველაფერზე ვარსეუბნება მასო და რა გვინდა კაცო ებრაელი კლოდ ბერნე, ჩვენი მართლა ღირსეული მწერალი ნოდარ დუმბაძის სიტყვები. სამშობლოს სიყვარულს საარშიყოდ და საყველპუროდ უგაიხთი. სამშობლო როსკიპი ქალი როდია წარსო მოგენატრება, თრალს რომ მოგენატრება და მხოლოდ მაშინ გაიხსენებ. სამშობლო ტაძარია სალოცავი. მუხლმოდ რეკილი უნდა იდგე მის საკურთხეველთან. ერთი ხელით პიჯვარს იწერდე, მეორეთი კი ხმალს იქნევდე, ეშმაკები რო არ დაეპადრონონ და კიდევ ერთი რამ, შესაწირის მიტანა ვერავინ ვერ უნდა მიგასტოს ამ ტაძართან. რა მოგვივიდა ქართველო ვაჟკაცებო? ნუ თუ მართლა ასე უნდა გავატანოთ ჩვენი მშობლიური მიწა. აბა რა აზრი ქონდა ამ ბრძოლას? რა აზრი ქონდა ასობით ათასი ქართველის სიზს ამ მიწებში ჩაქცეულს? თუ ასე ადვილად გავატანეთ გადამთიელებს. აი, სიცოცხლე ძალიან ტკბილია, მაგრამ სიცოცხლის დაკარგვაზე მეტად იცი რისი მეშინდია? რომ ჩვენ საფლავებზე ჩვენი შთამომავლები შეიძლება აღარც და ვეღარც მოვიდნენ. აღარ მოვიდნენ, იმიტომ რომ აი დაღდად დანანებით იკითხონ, სად იყო ჩვენი მამაპაპანი, როცა ჩვენს მიწებს ასე აჩანაგებდნენ და ყიდიდნენ და ვეღარ მოვიდნენ, უბრალოდ აღარ იყო საფლავები. გადათხრილი იყოს და იქ გადამთიელებს კაზინოები და ბორდელები შეიძლება ქონდეთ აშენებული. ამ წუთას ამ ლოკაციაზე დავანთა აგენ უბრალოდ ჩემ გენაცვალეთ, იმიტომ აჩვენე უკვე ეს ელექტრონების წყარო გამოტანილია, აქ გამზადებულია ყველაფერი. იცით ახლა მეორე ლოკაციაზე რო წავალთ უფრო დიდზე, აი ასეთი ადრეც ქონდა ასეთი ეჭვი, რომ ესენი უცდიან ამ დიდი ორი ლოკაციის აშენებას, რომ შემდეგ უკვე თბილისის მაღლიდან ფაქტიურად სულ არაბულია. და იქაც დაიწყება ინტენსიური მშენებლობა და ჩვეულებრივად რა ეს როდესაც ეს ქალაქები აშენდება, ვინც კი ოდნავ წინა ნაწილს გაყრიან, ნაწილს დაიჭირავენ, ნაწილს ფიზიკურად მოიშორებენ და დანარჩენი ამათი მოსამსახურე პერსონალი გახდება. ქართველი ერის ფიზიკური ზნეობრივი გადაგვარების, ქართული სახელმწიფოს, სრული სახელმწიფოებრივი გრევის პროცესი დასრულდება და შეუქცევადი გახდება. ეს არ უნდა დაუშვათ, თუნდაც სიცოცხლის ფასად დაგვიждდეს გენაცვალ. ამჯერად ამ ლოკაციაზე დავამთავრებ და იქეთ გადავიდეთ გენაცვალე რა.